Rastah pirda Nika Guaramia, Tbilisi Pride da ra valdebule barshi esrula. Kronikes informatsiit matchori shekhodra shedga da garegebis sagani LGBT mkhardacheris tema iqo. Megin Arsavidze gvirteba upro meti detalit. Cronicis informației, Nica Guaramia s-a dat Tbilisi Pride-ის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა რამდენიმე დღის წინ შედგა. Რა დროსაც Nica Guaramia მათ დაპირდა მხარდაჭერას იმ შემთხვევაში თუ Tbilisi Pride-ის წარმომადგენლები ღიად განაცხადებენ რომ უარს ამბობენ ერთნაირ სქესიანი წყვილების ქორწინებისა და შუა დაყვანის უფლების მოთხოვნაზე და იტყვიან რომ გამოდიან მხოლოდ LGBT თემატიკის შემცველი ფილმების თუ ნაწარმოებების ცენზურის წინააღმდეგ. Წყაროს ცნობით Guaramia მათ ასევე დაპირდა რომ ასეთ შემთხვევაში თავისიანებს თვითონ დაელაპარაკონ Amis მიუხედავად ორი დღის შემდეგ ის ისევ დაუკავშირდა Tbilisi Pride-ის წარმომადგენლებს და უთხრა რომ უჭირს თავისუფლების დარწმუნება, რადგან ისინი Pride-ის წარმომადგენლებს არენდობიან. Მისი თქმით, ძირითადი მოწინააღმდეგე ნიკა ფარულავა იყო. Წყაროს ინფორმაციით, Tbilisi Pride-ის წარმომადგენლები ამის გამო მკვეთრად უარყოფით დამოკიდებულებას გამოხატავენ Guaramia-სა და მისი პარტიის მიმართ. Ამბობენ რომ ისინი აღებულ ვალდებულებებს შესაბამისად ვერ ასრულებენ. Kronikis ინფორმაციას უარყოფენ როგორც Guaramia-ს ახალში, ასევე Tbilisi Pride-ში. Pride-ის წარმომადგენელმა პოსტი დაწერა სოციალურ ქსელში, თუმცა ჩვენს კითხვებს არ პასუხობენ. Guaramia-ს პარტიიდან კი მოგწერეს, რომ ეს ინფორმაცია სიცრუეა და გვითხრეს, რომ სწორედ ეს მოკლე ტექსტური შეტყობინებაა პარტიის კომენტარი. ისინი დღეს კამერებს ემალებიან. Imi stkma შეგვიძლია, რომ ტელეკომპანია იმედის მიერ გავრცელებული ინფორმაცია არის სიცრუე და არ შეესაბამება სიმართლეს. Ხელისუფლების პროპაგანდისტული მედიები არაერთ ზღაპარს თხზავენ, ფანტაზიას სრულ გასაკანსაძლევენ, ოღონდ თავიანთი მავნე განზრახვების სისრულეში მოიყვანან. Radicaluri ჯგუფების დესტრუქციულ პოლიტიკურ მიზნებზე საუბრობს სახელისუფლებო გუნდი და ასევე ყურადღებას ამახვილებენ იმაზე თუ რა საკითხებით მიმდინარეობს პოლიტიკური ვაჭრობა. Კომენტარის გაკეთება არ სურთ ნაციონალურ მოძრაობაში. Ჭორებთან დაკავშირებით მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. Ჩვენმა ინიციატივამ პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით გაზარდა პოლარიზაცია რადიკალურ ჯგუფებში ის ინფორმაცია, რაც ჩვენთვის ხდება ცნობილი, ერთის მხრივ ადასტურებს თუ როგორი ამორალური არის ამ ადამიანების პოლიტიკური ვაჭრობის საგანი და მეორე მხრივ ასევე იკვეთება, რომ სინამდვილეში არც ერთს და არც მეორეს ადამიანის უფლებების დაცვის ინტერესი არ გააჩნიათ და ყველა სიტუაციის მხოლოდ საკუთარი პირადი ინტერესების და ამბიციების დასაკმაყოფილებლად გამოყენება უნდა. Არეულობა, LGBT პროპაგანდის მხარდაჭერა და დეზინფორმაციის გავრცელება, რომ რადიკალების მიზნებია, ამაზე სახელისუფლებო გუნდის წევრები უკვე დიდი ხანია საუბრობენ.